მეც ჩემი ბავშვობის ქალაქია იქ. სახლი მაქვს იქ, მამა მყავს. ჩემაც მასე იცი. ჩემოდანი მაგერე, ფეხებს შორის. ფეხერება შურიკებით აქვს, ასე და ყველა მასე ჩემი უთბება და გაყედა. ეს რა დღეში ყოფილიყარ ბატონო? ცხელა კაცო, ცხელა. ცხელა, ხო, ცხელა, ჩამოვწევ ახლა აგერ. ამ ფანჯარას. დავიხვალ, მეტი არა, ჩემი ბატონო ჩაგეყიდე. ორი ზაგებაზე ხომ არიან გამაცადინე. რამდენი მტრედი იყო ადრე სადგურებში? საიდან ვიცი ახლა მე ეს ამბავი? ბაბუაჩემი, მამაჩემის მამა დამსახურებული რკინიგზელი იყო ბატონო და იმას დავყავდი ხოლმე რეისებში, თვითონ რამდენი მტრედი იყო, გადამავიწყებს იმ სანახაობას. ახლა კი არ შეიცვალა. ამოხლა ხო? რატომ აღარ მტრედებს სადგურები? რაღაცაშია საქმე. ბაბუა გრიგოლმა შალიკო ბატონო ესე იგი მამაჩემის მამამ თავის ვაგონში განთქმული ხაჩარი შეიჭრა. აბა სიცოცხლის მასადგინა გამდაუჯდა გრიგოლს ეს ამბავი. ხმით დააჯილდოვეს დიდებული ხმით. დღემდე მახსოვს მასთან დაკავშირებული დიდი სიხარული ჩვენს ოჯახში. თუმცა მამაჩემი დღემდე საყვედურობს მამამის. ცხონებულ ბაბუაჩემს. არა ეს ცისნაკაც რომ მიაფრინდა ცხილივით იმ თავზე შევაღებულ ყაჩავს რა ემონდა ბატონო? ორი შვილი გასაზრდელი ყავდითო. ყაჩავს კიდევ დასაგარდი რა გონდა? არადერი ბატონო. მიაჭედებდა ერთ კვირას მამაჩემს და მორჩებოდა ამბავიო მაგრამ მამაჩემა რაო? გრიგოლა ვარ მეო ხუჯაძეო გრიგოლა და ეცა ბატონო ხეცო კოჭებშიო. გესმით შალიკო ბატონო. გუდიში მაგრამ თქვენ? დიახ ბატონო მეც. ჩემი ბავშვობის ქალაქია. სახლი მაქვს იქ, მამა მყავს. რაგებია, სახლს, მშობლებს. რომელობაში ცხოვრობ, ბატონო, რომელ ქუჩაში? თავარ სასაფლაოსთან, მერდოშვილი. მერდოშვილი. და რა ნომერში? 21-ში ბატონო. გასაგებია. ხო, რა იყო? ჯო მერდოშვილი ცხოვრობ, 21-ში. კაი ერთშიც. ისა, მამა საქმეა, მეტი შემოგა. მამას შალიკო. რა ჩამოგკაცო? გორგადეია მაგათი. ხუჯაძე შალიკო. ვარი? ხუჯაძე. ვაი მე შალიკო ვარ ხუჯაძე. შენ შალიკო ხარ, აი გასწრებ. დამძიმოთ მოდი. რა. ნახე. ესე იგი შალიკო ხარ, შენ ხუჯაძე, ხო?